ნახეთ, ერთი შეხედვით გეგონებათ, რომ იატაკში ღრმა ჭაა ამოჭრილი, ან სხვა პლანეტაში გადასასვლელი პორტალია, მაგრამ სინამდვილეში ეს მაგიდა სულ რამდენიმე სანტიმეტრის სისქისაა. ამ ეფექტს უსასრულო სარკე ქვია. ქვემოთ ჩვეულებრივი სარკე დევს, შუაში ლედ-განათებაა, ხოლო ზემოდან ნახევრად გამჭვირვალე მინა აფარია. შუქი სარკეებს შორის უსასრულოდ აირეკლება და ასე დაუჯერებელ სიღრმეს ქმნის. როგორ გარდაიქმნა ჩვეულებრივი ყავის მაგიდა ინტერიერის მთავარ აქცენტად? ეს არის იდეალური მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება მარტივი ფიზიკური კანონებით ძვირადღირებული და ექსკლუზიური პროდუქტის შექმნა. ბიზნესის კუთხით ეს გენიალურია. თვითღირებულება დაბალია, აღქმული ფასი კი ძალიან მაღალი. ასეთი ნივთი თავისით ქმნის ვირუსულ კონტენტს, რაც ნულოვან სარეკლამო ხარჯს ნიშნავს. როგორ ფიქრობთ, რა ჯობია? ამ მაგიდების მასიური წარმოება თუ ექსკლუზიური ძვირადღირებული მოდელების შექმნა პრემიუმ რესტორნებისა და სასტუმროებისთვის?